კახი კალაძის ანგარიშების დაყადაღება და სასამართლოდან მიღებული წერილი დღეს ქართული ოცნების ახალგაზრდულმა ფრთამაც გააპროტესტა. პროკურატურის წინ თეატრალიზებული აქცია მოეწყო. კოალიციის ახალგაზრდა აქტივისტებმა შენობასთან ფულით სავსე ჩემოდანი მიიტანეს. აქციის მონაწილეების განმარტებით ქართული ოცნების ლიდერს პოლიტიკურად დევნიან ანგარიშებით სწორედ ამ მოტივით არის გაყინული. მოძრაობის პირადმა პროკურორმა ელის ბარგოზალიშვილმა გადაწყვიტა, რომ ეჭვი შეეტანა ყველაზე წარმატებული ქართველი ფეხბურთელის კახი კალაძის ქონების წარმომავლობაში და დაუყადაღა მას პირადი ანგარიშები. ვიდრე ეს არის უკანონო, ამას აქვს მარტო პოლიტიკური ხასიათი და გსურს, რომ ელის ბარგოზალიშვილის დონის პროკურორებმა აღარ განაგრძონ თავიანთი საქმე ამ კუთხით და პირველ რიგში ჩადნენ ხალხის სამსახურში.